TVMR საქართველოს და ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახური ინვენტარიზაციის პროცესის შესახებ მოლაპარაკებებს აგრძელებენ. შემოსავლების სამსახური TVMR საქართველოსგან იმ ოჯახების მისამართებს ითხოვს, სადაც ფიფლმეტრებია განთავსებული. Ჩვენ გადავეცით უკვე შემოსავლების სამსახურის აუდიტის დეპარტამენტს ციები, კონკრეტულად კოდების მითითებით ამ აპარატურის და შერჩევითად აუდიტის დეპარტამენტს 10% ფარგლებში შევთავაზეთ, რომ შეერჩია თვითონ სად რომელი ოჯახების დათვალიერებად გასაუბრება სურდა და შემდეგ უბრალოდ თუ რაღაც ვთქვათ მერე გამოჩნდება აუცილებლობა გაგრძელების, მხოლოდ იმ შემთხვევაში გაეგრძელებინი. Იმედი გვაქვს, რომ გვექნება დადებითი შედეგები ამ მოლაპარაკებებიდან. TVMR საქართველოს საქმიანობის შეჩერებამ უარყოფითი გავლენა უკვე მოახდინა ტელეკომპანია მაესტროს მუშაობაზე. მაესტრო რეკლამის შემკვეთებთან სხვა მექანიზმებზე გადასვლის მიზნით მოლაპარაკებების გამართვას აპირებს. წარმოიდგინეთ, მარკეტში შეხვიდე ხილის საყიდლად და გამყიდველს არ ქონდეს სასწორი. ამ რეიტინგობის ორ დღეში ჩვენ დაკავებული ვართ იმით, რომ როგორ მოვახერხოთ რეკლამის შემკვეთებთან, რომლებსაც CPP-ით და GRP-ით ქონდა ნაყიდი რეკლამა, ანუ იმ რეიტინგის საზომი, როგორ დავარქვათ ამას, საზომი ერთეულით. ახლა ვფიქრობთ, გადმოვიყვანოთ ისევ წუთობრივზე და წუთობრივი მექანიზმით მოხდეს ამ რეიტინგის განთავსება ეთერში. მაესტროს რეიტინგების არ ქონის გამო შეფერხებები საწარმოო პროცესშიც ექნება. რთული არის რეიტინგის არ ქონა თვითონ საწარმო პროცესში. მაგალითად, ეფექტურად ვერ ხარჯავ ფულს, ვერ ხედავ რომელ ზონაში რამდენი ადამიანი გიყურებს. კომპანია TVMR საქართველოს მუშაობის შეჩერებას სახალხო დამცველი ეხმაურება. უჩა ნანუაშვილის თქმით, საკითხს ომბუდსმენის აპარატი შეისწავლის. ჩვენ დამინტერესებთ და დავიწყებთ დეტალურ შესწავლას, თუ რა სახის პრობლემთან გვაქვს საქმე. ამ ეტაპზე მე მხოლოდ და მხოლოდ მაქვს ინფორმაცია მედიიდან, არ ვიცი ზუსტად რა საქმესთან დაკავშირებით მდგომარეობს გამოძიება, რა არის, რა მოტივები არის თუნდაც ამ პროცედურების უკან. ამ საქმესთან დაკავშირებით ჩვენ მალე შევისწავლეთ და გვექნება დეტალური სურათი. TVMR საქართველოს საქმიანობა გუშინ დროებით შეაჩერა. კომპანიამ ამის მიზეზად გახშირებული დაკითხვები და მოდემების ფუნქციონირების შეწყვეტა დაასახელა. TVMR საქართველოს ნილსენის სატელევიზიო აუდიტორიის გაზომვების ლიცენზირებული წარმომადგენელია საქართველოში. იგი საქართველოში ერთადერთი კომპანიაა, რომელიც ტელევიზიების რეიტინგებს იკვლევს. კომპანიის მომხმარებლები არიან საქართველოში მოქმედი 11 ტელევიზია, 18 სარეკლამო სააგენტო და პარლამენტი.